მოგესალმებით, შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ეს ჩვეულებრივი ტარო რაიდერ ვეითი. ძალიან მიყვარს, ეს არის კლასიკური ტარო. სხვა ყველა დანარჩენი ტაროები არის აგებული აი ამ პრინციპზე, ამ სისტემაზე. ხო, ესე იგი ვსაუბრობთ რაზე? ვსაუბრობთ რაზე და თქვენი გადადგმული ნაბიჯი, თქვენ რომ გადადგათ ნაბიჯი, რას შეცვლის ამ ურთიერთობაში? ეხლა თქვენ რომ იცოდეთ, რომ თქვენი გადადგმული ნაბიჯით ეს პიროვნება დაბრუნდება, ძალიან კარგად იქნება, ორივე კარგად იქნებით, ბედნიერად იქნებით, ხო გადადგავდით ნაბიჯს? გადადგავდით. მაგრამ თქვენ ელოდებით მისი ნაბიჯის გადმოდგმას, ხო ესეა? მოდით ეხლა შევეკითხოთ, არა მისი ნაბიჯის გადმოდგმას, არამედ თქვენი ნაბიჯის გადადგმას, როგორ შეხვდება ეს პიროვნება? ნახოთ. თქვენი ნაბიჯის გადადგმას, როგორ შეხვდება ეს პიროვნება? ეს ადამიანი გაკვირდებათ და არის შეუმდგარი პიროვნება, რაღაცა ცოტა ბიჭივით თამაში უყვარს, რაღაცა პატარა ბიჭივით, აი თინეიჯერი ბიჭივით უყვარს გაბუტვა, ოცნებებში იმყოფება, სხვათა შორის ძალიან განიცდის თქვენთან ურთიერთობის აი ესეთნაირად დაპაუზებას. განცდებშია. ამოვიდა ბედის ბორბალი. ვნახოთ აბა. ვნახოთ, შევხედოთ, ოხ, როგორი სევდა მოდის მისგან. ვნახოთ ეხლა, შევეკითხოთ თქვენი ნაბიჯის გადადგმას. როგორ გიწონებთ სამყარო? აი ესე. სამყაროს რამდენად მოეწონება, რომ თქვენ გადადგათ პირველად, თქვენ გადადგათ ნაბიჯი. ამ ურთიერთობაში ვნახოთ, შევეკითხოთ. თქვენი გადადგმული ნაბიჯი უბრალოდ აქტივობაში მოიყვანს აი ამ სიტუაციას. სტაგნაციური მდგომარეობა გააქტიურდება. კი ბატონო, თქვენი ურთიერთობა განახლდება და მინდა გითხრათ, რომ აი ამ პაუზით, აი ამ დაპაუზებით თქვენ რაღაც რაღაცები გაიგეთ თქვენი ხასიათების, იცით? და აი ეს რაღაცები თქვენთვის არის მისაღები. როცა მეგობარს ვკარგავთ, მაშინ ვიგებთ ჩვენ მის ფასს. ხო ესეა? აი ამ დაპაუზებამ დაგანახათ თქვენ მისი მნიშვნელოვანება თქვენ ცხოვრებაში და ასევეა ისიც. რამდენად მნიშვნელოვანი ხართ თქვენ მისთვის? ნახოთ, შევეკითხოთ, რამდენად მნიშვნელოვანი ხართ თქვენ მისთვის? რამდენად მნიშვნელოვანი ხართ თქვენ მისთვის? აბა, შევეკითხოთ, ნახოთ. ეს ადამიანი გაკვირდებათ და ძალიან ენატრებით. უნდი ხართ. მაგრამ აქ მე ვერ ვხედავ, რომ ამ ადამიანს უნდოდეთ გულით, მენტალურად, სიყვარულით. ამ ადამიანს უნდი ხართ მარტო ფიზიკური ლტოლვით. და მისი სურვილია, რომ თქვენთან ისევ აღდგეს ეს ურთიერთობა. ანდა თუ არაფერი არ არის, ნუ ისევ რომ ისევ კი არა და დამკარდებოდეს აი ეს რაღაცა ინტიმური ურთიერთობა. და სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ ეს ადამიანი, ამ ადამიანისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ასეთი ურთიერთობა. რამდენად სერიოზულად უყურებს, აბა, ნახოთ თქვენთან ურთიერთობას ეს პიროვნება. რამდენად სერიოზულად უყურებს ეს ადამიანი თქვენთან ურთიერთობას? რამდენად სერიოზულია ეს ურთიერთობა მისთვის? ნახოთ. კი ბატონო, სერიოზულია. სერიოზულია ნამდვილად, მაგრამ გასერიოზულებამდე დიდი გზა არის. თითქოს თვლის, რომ რაღაცეები აქვს მოსაწესრიგებელი, რაღაცა პრობლემები აქვს მოსაწესრიგებელი. ამ პრობლემებს მოაწესრიგებს, იმიტომ რომ აქ ამოვიდა ტუზის კვერთხები, სურვილის ასრულება ჩანს და არ არის გამორიცხული, რომ ეს სურვილის ასრულება იყოს დაკავშირებული თქვენთან შეხვედრასთან. და გრძნობებით მამაკაცი ამოვიდა, აი ნახეთ, გრძნობებით. შეყვარებული მეფეა, თასების მეფე ამოვიდა. ნახოთ აბა, თქვენი ნაბიჯი როგორ გაახარებს მას? თქვენი ნაბიჯები რამდენად გაახარებს მას? თქვენ კი ელოდებით მის ნაბიჯებს, მაგრამ ისე ვეკითხებით ახლა ტაროს, რომ აი დაუშვათ, მოგესურვათ, რომ თქვენი ნაბიჯის გადადგმით ის შემოირიგოთ. აბა, ნახოთ. ნახოთ თქვენი ნაბიჯის გადადგმა და მისი შემოირიგება. კი ბატონო, ეს ადამიანი ელოდება თქვენგან ნაბიჯს. მაგრამ თქვენც ელოდებით, ისიც ელოდება თქვენგან ნაბიჯს, თქვენც ელოდებით მისგან ნაბიჯს და ეხლა ესე რა გამოვა? რომელიღაცა უნდა გადადგას ნაბიჯი. თუ გსურთ, რომ ერთად იყოთ. თუ არადა,
tu ești tve, ori tve, sami tve, se ertmanec ugurat, ara iman gadmudgas nabiji, ara me ar gadavdgav, me rato, iman, iman rato, me ara, mașine se mohteba uke urtiertobis gacieba. Amasobaši, tkuen dagargavt ertmanec, gamoshteba vigac mesame piri, tkuenken, misken, da dagargavt ertmanec. Tu tkuen tvis ertmaneti dzvirpasia, mașin, romeligacam, droulat una moipikrus nabijis gadatma gadmudga. Aba vnachot ehla, misgan nabijis gadmodgmis perspektiva. Misgan, zalian gaji utebulia. Ama shekhedet erti, zalian gaji utebulia da ambobs, ara merat o iman. Vnachot erti, tan zalian surs, zalian udat, kventan sherigeba. Sherigeba surs, ibatono, ganris hebulia, sheiliba, itkvas ganris hebulia, sa sauli, rotsa uradamians ukvarts ertmaneti, i ganris heba, agar mohteb, arhteba, uprometi datpena hteba, uprometi miteveba hteba, roca adamiani giqvars, kho imas uteveb. Bevrames uteveb, usazvrot uteveb. Roca giqvars, ai roca ar ikneba siqvaruli, mere ukve agarts miuteveb. Es ukve aris is testi, romelic mianishnebs tken ubraud agar giqvart is adamiani ise, rom miutevot. Apatiot. Modit vnachot ekhla, shevekitkhot, randomat ertmanetistvis khart tken orni. Rogor khedavs taro. Rogor khedavs am urtiertobas taro. Randomat ertmanetistvis khart tken orni. Samqaros titkos mosons es urtiertoba, ragats zalyan kargat gamoiqurebodit ertat. Nakhet bedinierat. Shevedet bedinierat, triumfaluri svlačans, elshi gamartuli da bedinereba. Iskera da ojakhitski moiazreboda, ojakhis shekna. Amurtiertobashi, isits pikrobda da tkvens. Vnakhot aba rogor khedavs konflikts. Ekhla miak damjirdeba ai es taro, romelis gansazghravs energieebs tu aim konfliktis dros ra energieebi datrealda. Randomat uarqopiti energieebi datrialda, kho? Energieebs sheutsliat urtiertobis gaqucebats da aghdgenats da gagzelebats da ase shemdeg. Vnakhot aba aim konfliktis dros tu shelaparakebis dros otsa moqta tkveni egret tsudobli dapauzeba, tkveni urtiertobis dapauzeba. Vnakhot rogor khedavs aim eteruli perebis khedvis taro. Nahot, rogor khedavs, konfliktis dros. Randomat nateli energiebi trialebda am urtiertobashi, am konfliktis dros. Es aris otkhianis monetebi. Ak chans titkos dapauzeba, dapauzeba ki ara. Es aris pikriani. Pikriani situatsia, stagnatsiis situatsia. Rotsa orive adamiani amjobinebs gasvlas. Dapauzebas urtiertobis da dakvirvebas. Ეს არ ნიშნავს დაშორებას. ეს არის უბრალოდ დამკვირვებლის მდგომარეობაში გადასვლა, დამკვირვებლად. აბა ვნახოთ როგორ დაიძრება სიტუაცია და რისკენი. აქ არის რვიანის მონეტები. რა თქმა უნდა, აქტივობის შედეგად განახდება ეს ურთიერთობა. რვიანის მონეტებია, აი შეხედეთ, რვიანის მონეტები. ოღონდ მონდომებაა საჭირო. თქვა თუ არ მოინდომებთ, არც ის, არც თქვენ, მაშინ დაშორდებით შემოგარგებო. Ერთი თვე, ორი თვე, სამი თვე, ოთხი თვე რომ არ გექნებათ ადამიანს საყვარელ ქალთან, საყვარელ მამაკაცთან სიახლოვე, აი რა ვიცი, როგორ იქნებით მერე. Მერე უკვე ბევრი რამე იცვლება სიტუაციებში. მე შეიძლება მესამე პირი გამოჩნდეს ასე შემდეგ. ხო, აქ სად გავჩერდით? Ხო, რა ენერგიები ტრიალებს? ხო, რა ენერგიები ტრიალებ და ნახოთ აბა თქვენს აი ამ კონფლიქტის დროს. Ra energiebi trial. Mesame piri amovida ak, mesame piri mamakatsis mkhares. Kalbatoni amovida, romelmat shezlo, rom tkven, tkven shoris momkhdariqo usiamovneba, tkven shoris qopiliqo konflikti. Nakhot am mamakatsis fikrebi, am dros, am konfliktis dros. Mamakatsis fikrebi. Ak chans gaoreba am pirovnebis, fikrobs ფიქრობდა თქვენზედაც და ფიქრობდა ამ მესამე პიროვნებაზედაც.
Ai am calbatons, calbatonze picro, dar omul mătca a putut cu niu tietoba. Factura de seigi este conflicti mohta ecuenobis niatakse. Abav nahotehla este cu niu partneri, kide varis tuara mastan. Cu niu partneri, am din ataris mastan, nahotele de tot. Tașorebulia. Tașorebulia mas. Magram ehla ucant cu niu gagurdebat, ucana gzaze e urebat cu niu gagurdebat, da, abar aspicrops cu niu partneri. Când partenerii picrepsia, picrops, rogor dabrundes ucan, ramoi picros, ra igonos, rahrik igamoi genos. Ai nahet? Șuidianis monete de gamoci, ramoi picros, rogori nigabi moirgos. Rom, ramenarat, isev dabrundes, tasabrune belip iricondes, kventan. Omgesmit, ai tasabrune belip iricondes, kventan. Ho, abam nahot erti misi nabijebi am tarosat shevekit hot. Ese igi vsaubrobt raze, ra shedegs gamoigebs tkveni nabijis gadatkma am urtiertobis aghdgenistvis. Abam nahot. Ra shedegs gamoigebs tkveni nabijis gadatkma. Tkven გამოჩნდებით მის თვალში სამართლიანი და როგორც ძლიერი ქალი, ამას შეხედეთ. სამართლიანი და როგორც ძლიერი ქალი. სხვადასხვა თქვენს პარტნიორს დიდი რიდი აქვს თქვენი. Ეხლა ამ ეტაპზე, ანუ შეიძლება ცოტა სხვა ხანში მერე, როცა მოხდება ეს ყველაფერი, მესამე პიროვნების დაშორება და გასვლა ამ ურთიერთობიდან. Ეს პიროვნება, ეს პარტნიორი ჩანს თქვენი მორჩილი, დამორჩილებული. Თქვენ უკვე ამის მერე მოახდენთ მის манипуლირებას. აქ ჩანს სიტუაცია, რომ გზების ძიება ჩანს, რომელ გზას მიმართოთ თქვენ ის ფიქრობთ, მაგრამ გამონათება არის. ღვთის მადლი, ღვთის შეწევნა, ბონუსები მოდის სამყაროდან. რაღაცა დახმარება. სამყაროს უნდა თქვენი შერიგება. Samgarus unda tkveni sherigeba, magram tkven ragatsnerad gamouval situatsiashi gznot tavs. Rogor movikse, ranerat movikset da ravkna nabiji gadavdga tu ara. Ainaket ai aset mgomareobashi khart. Shekhedet. Da maints ras girchevt taro, nakhot nabijis gadatmasdan dakavshirebit. Nabijis gadatmasdan dakavshirebit girchevt taro, rom მეტი სერიოზულობით მოიქცეთ, წინდახედულად მოიქცეთ, არაჩქარდეთ და დაფიქრდეთ, რამდენად თქვენთვის არის ეს ადამიანი და საერთოდ რას მოგიტანთ ამ ადამიანთან ურთიერთობა. Მოდით შევეკითხოთ, რას მოგიტანთ ამ ადამიანთან ურთიერთობა, რას მოგიტანთ? რას მოგიტანთ ამ ადამიანთან ურთიერთობა? აქ ამოვიდა 10-იანის მონეტები, ვიღაცის ინფორმაცია მომაწოდა ახლა. Თავიდან ბოლომდე ვიღაცის ინფორმაციას ვკითხულობ. 10-იანის მონეტები ეს არის ასეთი სიტუაცია, მეგობრის დაბრუნება. მეგობრის დაბრუნება დიდი სიხარული, დიდი ბედნიერება, შეიძლება ითქვას წარსულის დაბრუნება. ეს იქნება აგრეთვე შეიძლება სხვადასხვა მნიშვნელობითაც განვიხილოთ. მემკვიდრეობის გადმოსვლა თქვენს ხელში, აგრეთვე ფინანსური კეთილდღეობა, აგრეთვე ყოფილი პარტნიორის დაბრუნება, რაც დიდ სიხარულს მოგიტანთ. აი ესეთი არკანი ამოვიდა თქვენთვის შემოკარგო. Ანუ თქვენი ნაბიჯის გადადგმა ბევრამე შეცვლის. Შეიძლება იმ წუთში რეაგირება არ იყოს ძალიან დიდი სიხარულის გამოხატულების, მაგრამ აი ეს თქვენი ნაბიჯი აუცილებლად იმუშავებს მის გონებაში. გადამუშავება მოხდება. Ნახოთ როგორ გადაამუშავებს ამ თქვენს ნაბიჯს კონკრეტული პიროვნება თავის გონებაში. ნახეთ. Კონკრეტული პიროვნებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ქალი გახდებით, კიდევ უფრო მეტად მნიშვნელოვანი, ვიდრე აქამდე იყავით. Ეხლა ნახეთ, უკვე შედგა პროგრამა. ეს კვერთხების დედოფალი. კვერთხების დედოფალი, მონეტების დედოფალი და ძალა. Აი, ასეთი პროგრამა შედგა სათქვენოთ. Თქვენ ნაბიჯის გადადგმა არ დაგაკნინებთ საერთოდ. Შეიძლება იმ წუთშივე არ გიპასუხოთ დიდი სიხარულით, უბრალოდ
იცით რა იქნება ეს ხელმწუჩი რომ ავარდეს და რომ გაეხარდეს თავს დაიფასებს რა მამაკაცებს ხო უყვართ თავის დაფასება და აი მიიღეთ ეს როგორც თავის დაფასება რომ არ გამოამჟღავნებს დიდ სიხალულს მაგრამ როგორ გაეხარდება გულში რომელსაც ხმამაღლა არ გაჩვენებთ თქვენ ეს უბრალოდ რამდენიმე დღეში კიდევ უფრო მეტად გამოჩნდება თქვენთვის აი ასეთ შემოგარგებო ეს პროგრამა თქვენთვის ნაბიჯის გადათქმა ნამდვილად გამოიღებს შედეგს ქალბატონებისთვის იყო ეს გაშლა შემოგარგებო დასრულდეს ესე იგი თქვენ შორის ეს ქიშპი არა იმან გადმოდგას ნაბიჯი არა მე რატო და იმან და არა ესა და არა ისა დასრულდეს და გადადგით დაე თქვენ ნაბიჯი დაე იფიქროს რომ როგორი კარგი როგორი მაღალზნეობრივი ადამიანი ხართ რომ მიუტევეთ და გადადგით თქვენ ნაბიჯი მიუხედავად ყველაფრისა ქალი ხართ ხო ქალმა დახარეთ თავი და გადადგით ნაბიჯი მის მიმართ თუ კიდევ მაინც ვერ მოეგება გონს და ისევ ისე გააგრძელებს მაშინ უკვე თქვენზეა დამოკიდებული როგორ მოიქცევით მე აღარ გადადგათ ნაბიჯი და საერთოდ გადით აღარა უნდა ქნათ მაგრამ ეს თქვენი ნაბიჯის გადადგმა ამ პიროვნებას დააფიქრებს ბევრ რამეზე დააფიქრებს თქვენზე და იფიქრებს რომ და მიხვდება რომ თქვენ ხართ ღირსეული ქალი და რომ მან უნდა მეტად დაგაფასოთ აი ამას მიხვდება რომ თქვენ უნდა დაგაფასოთ მეტად აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა შემოკარგებო დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად რომ მომყევით თავიდან ბოლომდე და დარჩით ჩემთან ერთად გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ და აწკაბეთ თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია თქვენთვის ჩემთვის ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343 ვიმეორებ 599577343 დამირეკეთ და მიმესიჯეთ და ვთქვათ დროს საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით თქვენ იქნებით ამ ინფორმაციით გაფრთხილებული ანუ შეიარაღებული მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა ბედნიერება კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ მომავალ შეხვედრაზე